ისე ეს პროგრამა თავისუფლად იყო პოლიტიკური აბა უზარმაზარი ამბიციებისაგან რა, ვინც რაღაცას დაიწყებს იქა და ისა იმას ეგრევე ჩააკვედიოდა ხმა. ეს არის პროგრამა. ყველა პარტიული და იდეოლოგიური ხასიათი ამას არა. ვიღაც გამოხდება და დაიწყებს ისე არა განკელებულ თემაზე ლაპარაკს. ნებისმიერი საშუალებით ჩააკვედია ხმა გაავდეიქე და საერთოდ. სოფლის პროგრამაა ესა და სოფლის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ის რომელ პარტიაშია და რომელ იდეოლოგიას, რომელ იმას აქ არის ლაპარაკი ამაზე. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ის რომელ პარტიაშია და რომელ იდეოლოგიას, რომელ იმას აქ არის ლაპარაკი ამაზე. კიდევ ერთხელ თქვენ მაქსიმალურად უზრუნველყოფთ ინფორმაციის მიწოდება ხართ რა, რომ იყოთ მართალი. გამოაკარეთ სადაც საჭიროა. ილაპარაკეთ იმებზე, ბირჟები იქნება ეგრეთ წოდებული თუ რაც იქნება. მე და მაქსიმალურად ინფორმაცია გააქვთ. და სოფელში კიდევ ერთხელ ის პროვოკატორი, ვისაც ეხლა წინასწარ პროვოკაციების ის უნდა. მაინც ეგეთე მაინც გამოჩნდება. მე ვერ გავიგე, ესე იყო ისე. მაგრამ ჩვენ მეთქი რომ იმიტომ კარგი რომ იგივე იმით რომ გადავიგეთ. ხო? დაფიქსირდება იქ ხალხის რაოდენობა. მთელი სოფელი მაინც ვერ მოყვა, ხო? თავისთავად ვცხადი. მაგრამ უმრავლესობა კარგი რომ მოვიდეს. შეიმუშავა მთავრობამ პარლამენტთან ერთად მიდგომა რომ გაიზარდოს ეს ფიქსირებული თანხის მოცულობა 200 სულამდე დასახლებული სოფელში მიეცეს 4000 ლარი. რაც შეეხება თანხის გამოყენების, ასე ვთქვათ, გარკვეულ მიმართულებას, რაც დაკავშირებული იყო საკულტო რელიგიური დაწესებულებების მშენებლობასთან, თავი უნდა შეიკავოთ. შეიძლება იყოს უკვე ამის ნებართვა აღარ არის. თავი უნდა შეიკავოთ აქედან, აი ეკლესიების მშენებლობა, მარტო ეკლესიები არ არის საქართველოში მოხსენება, აღმსარებლობების ხო და ხო ახლა ყველაფერი სანალის საქმე გასაგებია უკვე რასაც ამბობთ, ვინაიდან წამოვიდა მერე ტალღა, რომ ჩვენს გვინდა ასეთი ამდენი და ერთი ამბავი, ერთი სიკვდილი. თანაც თავარი ის არის, რომ ამით ამ რელიგიურ დაწესებულებებს ეკლესიას არაფერი არ მოაკლდება, ვიცოდეთ რომ ამაზე პროგრამა რეაბილიტაციის. იგივე კულტურის ძეგლები, ისტორიული ძეგლები, ხო? სოფელში არის განკარგულება და რაღაც. ეს ყველაფერი სპეციალურ მიდგომას და სპეციალურ პროგრამას მოხდება.